დიახა, იქ სადაც საქართველოა და იქ სადაც ინტერნეტია, შეგიძლიათ გვისმინოთ, შეგიძლიათ გვიყოროთ და დათკბეთ აი დღევანდელი ჩვენი სტუმრებით. ეთერშია ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ნელ-ნელა პრინციპში დასასრულს უახლოვდება და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის ეგეთ ბოლო სტუმრები. მომღერალი, მშვენიერი გოგონა, ძალიან ნიჭიერი მომღერალი, წარმატებული მომღერალი მარიამ ელიეშვილი და ასევე გვესტუმრა მირზა მოდებაძე. ჩვენ სტუმრებს მივესალმები. მოგესალმებით. მოგესალმებით. საღამო მშვიდობის. როგორ ხართ? ძალიან მიხარია, რაც მცირე პაუზა ქონდა აღებული. კორონას პერიოდში ყველაფერი გაჩერდა და სოფლიო მასშტაბით ყველაფერი შეჩერებული იყო, დაპაუზებული იყო, ასე ვთქვათ და მეც მიხარია ის, რომ დღეს გვესტუმრე ძალიან გამიხარდა. მადლობა, მეც მიხარია შენი სტუმრობათ. მე როგორც ვიცი, მოდი ჩვენს რადიომსმენელები გავახაროთ და ვუთხრათ, რომ დღეს ორი ცოცხალი შესრულება გვექნება. დიახ, და რასთავე უკვე ჩვენი გადაცემა, ჩვენი რადიო დუეტი დასრულდება შენი ახალი სიმღერის პრემიერით, რომლითაც გვესტუმრე. ესე იგი, ანუ ფაქტობრივად არ იყავი შეჩერებული ამ კოვიდის დროს, თუ როდი შეიქმნა ეს ახალი სიმღერა? ეს სიმღერა ცოტა უფრო ადრე შეიქმნა, თუმცა რადიო პრემიერა და ეხლა მოხდა, რადგან გაჩერებული იყო ყველაფერი, თუმცა პარალელურად უკვე ახალ სიმღერებზე ვმუშაობ. ამ დაპაუზებულ პერიოდში მოახერხე, რომ რაღაცები ახალი მომეწებნა. ხო, და ეგ მაინტერესებს აი ამ პაუზის დროს, იმიტომ ყველას ვეკითხები ხოლმე, იცი? მეც რაღაცა მონატრებული ვარ სტუმრებს, სტუმრიანობას ჩვენ სტუდიაში, იმიტომ რომ მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ 24 საათს განმავლობაში ჩვენი მსმენელების განწყობაზე არ დაიდარდო, ზრუნავდა იმ რთულ პერიოდში, აი სტუმრიანობა აკლდა ჩვენს ყველას და ყველაფერს, ცხოვრებას და მიხარია ის, რომ დღეს გვესტუმრა და მოდი გვითხარი აი როგორ გადალახე ეს თვეები და რითი ირთობდი თავს, ასე ვთქვათ, დღის განმავლობაში, როცა სახლში იყავ. ალბათ არავის გაუკვირდება, რომ მუსიკა ყველაზე მეტად დამეხმარა ამ ყველაფერში. ჩემი Facebook მიმდევრები, ეგრეთ წოდებული, ვინც არიან, დამეთანხმებიან იმაში, რომ პერიოდულად მართავდი ხოლმე live კონცერტებს სახლიდან და მიხსენებდი ჩემი რეპერტუარიდან ასევე სხვა ძალიან ცნობილი მომღერლების, კომპოზიტორების რეპერტუარებიდან სიმღერებს, ჩემებურ ვერსიას ვთავაზობდი და ესე სიმღერით, მიუხედავად იმისა, რომ სასიმღერო პერიოდი არ იყო, ვცდილობდი, რომ ამითი გამემხნევებინა ჩემს არ გემღერებოდა, მაგრამ მაინც გემღერებოდა. კი, ნამდვილად, ანუ ეს იყო ჩემთვის ერთგვარი თერაპია. თან პარალელურად დისტანციურად მეორე სამსახურში მუშაობდი და ისე გავიდა ყველაფერი, რომ კარგი, ეს მეორე სამსახური რა არის? რაღაცა არ ვიცი და მე ვარ ფინანსური ანალიტიკოსი, პარალელურად დავამთავრე შარშან თავისუფალი უნივერსიტეტი. მადლობა. ბიზნეს ადმინისტრების მიმართულებით და ფინანსისტი ვარ M კვადრატში. ეხლა გითხარი, რომელი საქმე უფრო მეტად გიყვარს? M კვადრატის თანამშრომლები მეტი არ გამინაცხენდებიან. ისიც თავისებურად მიყვარს, თუმცა ეს მაინცაა, ხო? სცენაზე დგომა ადამიანებთან ურთიერთობა, მუსიკა, ამით გამოხატვა ემოციების და უშუალო კონტაქტში ადამიანებთან ყოფნა ძალიან კარგია. კარგი, ხო, შენ ინტერნეტი ახსენე და მე დარწმუნებული ვარ, შენ ალბათ აი ამ ლაივის დროს მიმართავდი ხალხს, რომელი სიმღერა შეგესრულებინა, ხო? და ხშირ შემთხვევაში უფრო რომელ სიმღერას ეთქოს შენი მსმენელი და მაყურებელი, იგივე ეს კონცერტი იქნება, ლაივ ჩართვა იქნება თუ ასე შემდეგ? მე ფიქრობ ჩვენ ახლა ერთულს, არა? კი, 7 წელი გავიდა უკვე, მაგრამ არავის არ ავიწყდება და ძალიან მიხარია. ჩემი ერთგვარი სავიზიტო ბარათი გახდა ეს და წარმოუდგენელია კიდეც, მეცნაც და და შავეთ ვიგრძნობ თავს ეს სიმღერა, სადმე რომ არ შევასრულო. და ესევე ახლა რაც გამოვიდა ჩემი ალბომიდან, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი უფრო ახალგაზრდებში არის გელინოს განმიქსებული ვერსია, მაქს ვერსია, კი, თქვენთან ტრიალებს და ყველას თავისი მსმენელი ყავს. თუმცა ის სიმღერები მაინც გამორჩეულად, ხო? თუმცა კი, კი. აი როგორც რომ დავაკვირდე ჩემი რეპერტუარიდან, განსაკუთრებით მაინც მთიულურ ხევსურულ სიმღერებს უფრო მეტად მსმენადობა აქვს, რადგან ამ მიმართულებით გამიცნო საზოგადოება. თუმცა მაინც ყველანაირ ჟანრში ვწდითავს და გასაგებია, ძალიან კარგი. კარგი, მოდი რიგი პირველი ცოცხალი შესრულება შევთავაზო ჩვენს რადიომსმენელებს და სანამ ამ სიმღერას შევასრულებდეთ, მოდი ახლა ჩვენი სტუმარი გავაცნოთ საზოგადოებას. კი, ჩვენ წარვადგინეთ, მაგრამ იმდენად გავერთეთ საუბარში, რომ მეფერმთელი გახვალ. ხო, ჩვენ მეგობრები ვართ, მოკლედ, მეც მუსიკოსი, დიახ, ამბობენ და ესე ხანდახან თანამშრომლობთ ხოლმე, როცა ერთსაც გცალია ან მეორეს და დღესაც ძალიან გამიხარდა, დამიკავშირდა. ჩვენ ლამაზად გააფორმეთ. თბილისი ხო არა ხარო, რომ პარასკევს
ძალიან პატარა ვიყავი მეც, როცა მინსა გავიცანი, მის ანსამბლთან ერთად, მირზას ძალიან ძალიან საყვარელი. დავიოდით საქართველოს. კი, კი. მღეროდი. კეთილ სოფელს ვაჟენ. მე რეაშენდა ეს საფელი. არ ვიცი სამწუხაროდ. მომედია. კარგით, რიგით პირველი ცოცხალი შესრულება და რა სიმღერაზეა საუბარი ჯერ? რომელი სიმღერა მიმღეროთ პირველი? ხო, ორივე ძალიან ლამაზი სიმღერაა, ძალიან გვიყვარს. მოდი იები ამას ვლა მიმღეროთ პირველი თუქსურს. არა ბატონო. კარგი. მოდი ერთი ორივე ძალიან ცნობილია, მაგრამ ზურაბ კუხიანიძის ლექსი არაჩეულებრივი სიმღერა რუსუდან სებისკვერაძის მიერ დაწერილი, რომელიც არა ერთმა ძალიან მაგარმა მომღერალმა შეასრულა. მირზა, მე მაინტერესებს ახლა, ნუ მუსიკოსი, ესე კარგად მღერი და სადმე თუ მუსიკის მხრივ, ანუ მოღვაწეობ. იგივე იყო საუბარი რომ ადრე რაღაცა პროექტით მუშაობდით ხო ერთად თუ არა? ანუ ის იყო საქართველოს გასვლითი კონცერტები სხვადასხვა კუთხეში და სწორედ მაშინ გავიცანთ უბრალოდ. მირზა თავის გზაზე წავიდა, მუსიკაში აქტიურად ჩართულია, უფრო დეტალურად თვითონ გეტყვით ახლა არის. ცოტა ხანი გაჩერებული ქონდა. გითხარი ახლა დეტალურად მოგვიყევი. ახალი სიმღერები აღარ შეუთავაზებია მსმენელისთვის მე მგონი. ერთი გოგო გოგო შავთვალა მიყვარს მე ყველაზე მეტად. ლაპარაკო. არა თქო ის ხარ. ხო, გოგო გოგო შავთვალას ავტორი აგვდანდებოდა ბატონი ჯუმბერა მანათაშვილი კიდევ ერთხელ მოვიკითხოთ. ავტორია არა მარტო გოგო გოგო შავთვალას. თუმცა ის სიმღერა მე მაინც გამორჩეულად მეყვარს. კარგა ხანია ხო და ამიტომ მირზა უფრო. არა, კონკრეტულად მე და თქვენ, თორე მე და მარიამი კაცო ისე მაინც ხო ვეხმიანებით ხოლმე ერთმანეთს სოციალურ ქსელში. კი. ნუ მე ადრე ანსამბლი მქონდა, ნუ ბარძიმი ერთად ვიყავით ხოლმე, ლევან კვილაშვილი, ზაზა ჭინჭარაული და გიორგი სპარაშვილი. ჩემი მეგობრები. მე თავადაც ასევე როგორც ისინი, ჯეო სტარელი, მე ინსპექტორელი და მე კეთო და კოტეში კოტე გახლავარ. და ეხლა ეხლაც ჩემ სიმღერებს წერ და ჩემ სიმღერებს ვასრულებ ხოლმე. არ დაიდადოში დიდი ხანია, არ ვიცი, გონი 3 წლის წინ ბოლოს რო ვიყავით, მაგრამ სხვა რადიოებთან თანამშრომლობთ. ცოტა თამბობთ. წარმატებები სხვა რადიოებს. ცოტა არა, არა, რა გულისხმობ. ცოტა სხვა, ანუ თამდაბლობით ვცდილობთ გამოვიჩინოთ, როცა გიკავშირდებიან, სიყვარულით მოვდივართ. ზოგჯერ თქვენც უნდა დაუკავშირდეს, თუკი რაღაცა ახალი იქნება და თავადაც იაქტიურობთ, კი ბატონო, კი. კარგი, მარიამ, ესე იგი, გვაქვს ორი პროფესია, ხო, ფაქტორი. მე როგორც ვიცი, შენ ასევე წამყვანიც იყავი ერთ-ერთი გადაცემის, აი მაგხრივ რა ხდება. გადაცემის წამყვანი. ეხლა გამახსენდა. კი, ძალიან ძალიან ტკბილი პერიოდი იყო ჩემს ხორებაში. სრულიად მოულოდნელად შემომთავაზეს, მუსიკალური გადაცემის წამყვანი ვიყავი. ეთნოარტი იმდენად მოულოდნელად დაიწყო მართლა ყოველგვარი გადამეტების გარეშე ერთ ოთახში. არანაირი ზედმეტი ტექნიკა არ გქონდა, ჩოლებრივად ბავშვები მე ძალიან პატარა ვიყავი. 4 წლის განმავლობაში მიმყავდა მუსიკალური გადაცემა, სადაც მომყავდა ცნობილი ცნობილი ადამიანები, კი ბატონო, და ეხლა არ გენატრება ეგ პერიოდი. ძალიან მენატრება, უბრალოდ ჩემზე არ იყო დამოკიდებული, ტელევიზია გაიყიდა და სამწუხაროდ სხვა ხელმძღვანელობამ მუსიკას თან, ანუ აღარ გადაწყვიტა რომ მუსიკის განხრით რაღაც გადაცემა გაეკეთებინა. თუმცა თუ კი იქნება მსგავსი საშუალება, შემომთავაზეს რომ პროექტი გამეკეთებინა. სურვილი გაქვს. სურვილი ძალიან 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 და ის პერიოდი. ის მაგ დროს არ ვაფასებდი უფრო მეტად და ეხლა და ეხლა რომ ვფიქრობ. ხო, ზოგადად კოვიდის დროსაც ადამიანები, რასაც არ ვაფასებდით, აი მაგ პერიოდში დავაფასეთ. მანამდე შეიძლება წუწუნებდით კიდეც ის რომ რატო ვართ ესეთი გადაღლილები და ასე შემდეგ. კონცერტებს რაც შეხება, მე როგორც ვიცი, საკვაცეთ ბევრი გასვლითი კონცერტები ქონდა. გასვლითი კონცერტები მქონდა და ძალიან იმოქმედა ჩემზე პირადად, სანამ ბევრი კონცერტი ჩაიშალა. კი, და ერთი ის მიხარია, რომ ერთ-ერთი კონცერტი, რომელიც დაგეგმილი მქონდა, მოვასწარი და ჩამოვედი და მე უკვე ჩაიკეტა ყველა. რომ არ დავრჩი იქ, ეგეც ძალიან დიდი მიზანია. და ეს კონცერტები, რომელიც იყო დაგეგმილი, ანუ გადაიწია, თუ უბრალოდ ჩაიშალა. აა, გადაიწია, თუმცა როდის იქნება, რა იქნება, იმიტომ რომ ყოველდღე ახალ-ახალი სიახლეები გვესმის. ანუ წინასწარ ცოტა შეუძლებელია, კი ბატონო. შეუძლებელია. საქართველოში ნელ-ნელა დაიწყო რაღაც პატარა ძვრები, მაგრამ ნახოთ რა იქნება. თავარია ისე არ მოგვიბრუნდეს ჩვენი კოვიდა. იმედია. მოდი დავაპრემიეროთ ახლა ახალი სიმღერა და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ორიოდე სიტყვით ამავლო გეგმებზე. დავიწყოთ, ესე იგი, მირზასგან, იმიტომ რომ როგორც შევიტყვით, მუშაობ, მაგრამ სად არის ეს სიმღერა? არა, ვოგან არის უკვე. სამწუხაროდ ჩვენ ერთმანეთს არ შეხვედრი ვართ მე მაგას ვამბობ. თუმცა აი დღეს შევხვდი და შეგიძლიათ აუცილებლად მოგვაწოდოთ, კი. მუშაობ ესე იგი.
მაჩორის პატა ანდრია და კლემენტიშაშვილი. საოცარი მუსიკოსები კი ბატონო. ნოდარეკ თიმიშვილი და ესეთი ძალიან ლამაზი ესე თქვათ რუსთაველის სტილის გარემოა რესტორანი ქალაქი თუ იცით კოსტავაზე, სადაც ჩვენ ყოველდღე უკრავთ ორ შაბათის გარდა. მათ შორის ქართულს და ინგლისურ რეპერტუარს მე და თიკა მაღალდიანი ვოკალისტები ვართ. მაგრამ მიუხედავად კი არა და რადგანაც კორონაა და მადლობა აღმერთს ალბათ მალე დამთავრდება. იმედი ვიქენია ყველაფერი და იმედია მალე გავაგრძელებთ საყვარელი საქმიანობისთვის დაბრუნებას და ფორმაში ჩადგომას. და თქვენ სიმღერებს ახსოვარ და ჩემი საკუთარი სიმღერები მაქვს. მე ალბათ ეხა გავცვლი კოორდინატებს მოგაკითხავთ შეხედე. კი ბატონო, წარმატებები მინდა გისურვო. ფანტასტიკური იყო თქვენი ერთობლივი, ასე ვთქვათ, სიმღერები წარმოდგენილი ჩვენს ეთერში. მადლობა რომ ეს ლამაზად დაატკბეთ ჩვენი რადიო მსმენელები, ვინც ახლა გვისმენს და ვინც ახლა გვიყურებს. მოგიტყვა ყველას და ეხლა შეგვიძლია უკვე მარიამ დავაპრემიეროთ სური სატრფიალო, მოდი გითხარი ეხლა. მისი არის ეს ოსური. მე რატომ არის მის? აი ახლა ის. პირველ რიგში მირზა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადა ჩემს თხოვნაზე, მან უარი არ მითხრა, მიუხედავად იმისა რომ დასავლეთ საქართველოში მოგზაურობდა. ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც დაბრუნდა თბილისში იყო ეს ლაივი. მე მიხარია რომ ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ეს დარჩება ეს ვიდეოც, ეს ჩანაწერიც, ეს გადაცემაც. კი და რაც თავარია, როგორც შევთანხმდით, საომალოდ ბევრი საინტერესო პროექტი გასტუმრება. აუცილებლად არ დაიდარდოში ეს აქტიურად ყველა სიმღერას მოვატარე. მე უკვე წლებია თან ჩემთვის ერთ-ერთი ფავორიტი რადიო არის არ დაიდარდო. იყო წლები, როდესაც ჩემგან დამოუკიდებლად არ გადიოდა ეს ჩემი სიმღერები ამ რადიოში, თუმცა მიხარია რომ გადავიკვეთეთ და მე ნების ყველა ახალი სიმღერა პირველ რიგში ასოცირდება და მოვა აუცილებლად ამ რადიოში. მადლობა. ძალიან მიხარია. და აქვე მე სანამ დაგემშვიდობებოდი და ახალ სიმღერას დავაპრემიერებდით, არ შემიძლია არ აღნიშნო და არ მოვიკითხო ჩვენი ეთერის მეშვეობით დედიკო. დედაშენი, ესე იგი ფანტასტიკური ადამიანი, ქალბატონი, რომელიც სულ შენს გვერდით არის, გულშემატკივრობს და მე ფიქრობ ძალიან დიდი ბედნიერებაა, როცა ესეთი დედიკო ყავს გვერდით, ესეთი დიდი გულშემატკივარი, მასზე დიდი გულშემატკივარი ალბათ არც არასოდეს ხოლობეში არ გეყონება და ეს არის ძალიან დიდი სტიმული და მე მინდა მოგივლოცო ის რომ ესეთი კარგი დედიკო ყავს და ჩვენი ეთერის საშუალებით მას მოვეფერო. ძალიან დიდი მადლობა დედა. მეც მოვეფერები აქედან არაჩეულებრივი ქალბატონი. უღრმესი მადლობა. რასაც ანუ რამოდენიმე წელია წაგამთქვით ერთმანეთს ვიცნობ და მეგობრობ და მარიამი ალბათ ორჯერ მყავს ნანახი დედიკოს გარდა. კი დედიკო. მე არც ერთხელ. მე ორჯერ მყავს. მარტო სამსახურში და მეგობრებთან. მოკლედ მუსიკასთან რასაც ასოცირდება, ყველაფერთან დაკავშირებულია დედა, იმიტომ რომ დედას დამსახურება საერთოდ, რომ მე სიმღერა ჩავწერე, ჩემი ვიდეოები გავრცელო და ყველაფერში, ყოველ ფეხის ნაბიჯზე მის უდიდეს და გვერდში დგომას ხო ისე ვერ დავასრულებდი ხოლმე გადაცემას, რომ არა მადლობა, ძალიან ძალიან გამეხარდა და მართლა აღსანიშნავია ესე, არ ვამბობ ხოლმე, თუმცა ვინც მიცნობს მუსიკალურ სფეროში, ყველა იცის დედიკო, იმიტომ რომ ის კიდე ჩემზე მეტად უყვარდა. მეც მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ ვიყავით ერთ-ერთ ქვეყანაში ერთად რაღაც ღონისძიებაზე. აი, ყველა ახლოვდება ხოლმე. მეც მიხარ. კი. და მადლობა მას, მადლობა ამხელა მხარდაჭერისთვის და მე რადგან მეორე პროფესიაც მაქვს, ამიტომ ყველაფერს ვერ ვახერხებ ხოლმე და ის ძალიან მეხმარება ნებისმიერ ახალ შემოთავაზებაზე, ის თანამშრომლობს ხოლმე უკვე ახალ მოლაპარაკებებზე და მოკლედ ძალიან ძალიან მიყვარხარ. და დიდი მადლობა შენ ამ ყოველფერს აღნიშნვისთვის. მასე ძალიან უყვარხარ. მოვიმიტხოთ დედიკო აქედან, ხელსაც ვიქნებ, მაგრამ ვერ ხედავ, მაგრამ ჩვენ ისმის. კარგი და მოდი ახლა დავაპრემიეროთ ოსური სატრფიალო. ოსური სატრფიალო. მე სიმღერა მოვისმინე არჩილ და მაყვალა ჩიხლაძეების შესრულებით წლების წინ. ძალიან მიყვარს მათი ყველა სიმღერა და ავტორი და ხო, ავტორი აუცილებლად.
ტექსტის ავტორი ბატონ ვახტანგ გოგოლაშვილია, მუსიკის ავტორი ადოლფ ოგანოვი. და შესანიშნავი შესრულებით ვიცი მე ჭიხლაძეების ვერსია, თუმცა სხვა ვერსიებიც არის, რომლებსაც პატივსცემ, რომლებიც ასევე მომწონს, თუმცა მე პირადად აქედან მოვისმინე და ძალიან შემიყვარდა. შემდეგ უკვე, რადგან მე კავკასიაში საკმაოდ ხშირად მაქვს ხოლმე გასვლითი კონცერტები, ეს არის უსურ მოტივებზე, ნუ ქართული ტექსტზე, მაგრამ ვოსაი და ვარაი და უსური სიტყვები არის ჩართული. Да, мне тут ძალიან უყვარდა კავკასიაში ცოტა სამ ოდნავ საცეკვაო მათთან ახლოს პროგრამას, ანუ შეემატება. კი, კი, შეემატება და თან საკმაოდ მოწონება დაიმსახურა. ინტერნეტში ატვირთული არის უკვე, ახლა უკვე რადიოში ციტრიელებს და მიხარია რომ არ დაიდოს სტუდიაში დამზადდა. ბექა გაბუნიასთან ჩავწერე, ბექას თავისი სტუდია აქვს კონკრეტულად. კი, ძალიან ორიგინალური არანჟები აქვს ბექას. ბექა ძალიან ნიჭიერი, ძალიან ნიჭიერი მუსიკოსია და მას ბევრი სხვა სიმღერაც აქვს ჩემი გაკეთებული. და აქედან მოვიკითხავ დიდი პატივისცემა და სიყვარულით. მოვიკითხავ დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, ჩვენ სტუმრებს, მირზა მოდებაძე და ყველა საყვარელი ჩვენ მარიამი. ასეთი სტუმრობისთვის მადლობა. მუდამ როგორ გეკადრებათ გელით. ყოველთვის როცა იქნება ახალი საინტერესო პროექტი, რომლითაც არა მარტო მე, არამედ თქვენს გულშემატკივრებს, როცა თქვენს ველოდები ჩვენს ახალ სიმღერებს. მადლობთ. დაგემშვიდობები და მოდი ოსური სათფეო დავდოთ. ხა ჩვენს ეთერში მიუხედავთ იმისა რომ სრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ჩვენ ურთიერთობას საღამოს 10 საათამდე ვაგრძელებთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე ჩვენ სტუმრებს დავემშვიდობები ახლა მე და გავაჟღერებ სიმღერას და ამით დასრულდება რადიო დუეტი თაკოსთან ერთად მადლობა კიდევ ერთხელ ბევრი წარმატებები და გელით ახალი საინტერესო პროექტებით